Zamtari axlodeba da sezonul gripze vaccinatsiats aktualuri xteba paralelurat specialistebi noiembris bolos shemtkhovebis matebas elian. Tavrobis gadaqvotilebit 15 noiembramde imunizatsia upasoa saxamtsipom Sanofi Pasteuris vaktsinis 200000 doze shemoitana da akedan nakhvari ukve gamoqenebulia. Olico Cilășul, șuleptan ertat vaccinații sucoe, atțelieni gamoțtile bacu, salsat sezonul gripze tradițional, ce mudgomis mițorul si trebien. Ambopstrom gartule barestras conietum ca pirmastem țarmoebels mai instit ura treba saccesus. Mocalchete omraule soba priorități prangului țarmoebis, ot componentian vaccina sanijaps. Ava de obacondă ძალიან ხშირი bauși susti geam ce obacondă, dar amitom gada ucui etrom ovăl, cel sezonul rat gavi etot vaccina. Vigetept, ovotul stilo gavi etot vaccin gripi, vaccinit, movahtinat vaccinația, im de roari sot componenti, ani gama herda, amit resura sahan tipog programa de șemizlia, antelio jahi, avit rat, rulia tupasot. Ovăl celit ucui etep vaccinația, auțile blati, imit oro beruhahtan, magșehe, bada, esari dacuis, erta. Aderții arsebuli sașoaleba. Sezonul gripii სახელმწიფო ვაქცინაცია ამოქმედებულია ვადა შეზღუდული 8 დღე. 7-დან 15 ნოემბრამდე 6-თვის ასაკიდან ზემოთ ყველა მოქალაქისთვის იმუნიზაცია უფასოა. Ამანდე იყო 60 წლის ზემოთ და მხოლოდ დიაბეტიანები და გარკვეული პრიორიტეტული ჯგუფები ხა საქართველოს მოსახლეობას ნებისმიერ ასაკში შეუძლია მოგმართოს და აიცრას ვაქსი გრიპის საუკეთესო ვაქცინით, ფრანგული ვაქცინით. Ძალიან გამოცდილი, უკვე წლებია ამ ვაქცინით მუშაობ და არანაირი გართულება არ ქონია და საკმაოდ შედეგიანი ვაქცინა და მოუწოდებთ მოსახლეობას რომ მოვიდნენ. Ეს ვაქსი გრიპ ტეტრას ვაქცინა, სინოფარმ პასტერის მიერ წარმოებული, რომელიც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებულთა შორის შეირჩა. Საქართველოს 400-მდე კლინიკაში იმუნიზაციისთვის სწორედ ამ მასალას იყენებენ. Ამისთვის მხოლოდ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და სურვილია საჭირო. Გრაფიკი 10-ის ნახევრიდან 5-ის ნახევრამდე კეთდება აცრები. Ჩაწერა არ არის საჭირო, არც ექიმის კონსულტაცია, მთავარია თვითონ პაციენტმა იცოდეს, რომ ის არის ჯანმრთელი და მზად არის აცრისთვის. Დაწესებულებების ზუსტ სიას დაავადებათა კონტროლის ცენტრი ვებგვერდზე აქვეყნებს. Თამარ გაბუნია მოქალაქეებს შეახსენებს, რომ გრიპის სეზონის მოლოდინში აცრა ჯანმრთელობის მნიშვნელოვანი გარანტია. Ნოემბრის ბოლოდან დეკემბერში მატება ჩვენ მელოდებით, მაგრამ ტენდენცია და ტემპები როგორ იქნება მატების, ამას რა თქმა უნდა დავაკვირდეთ და ეპიდემიური მეთვალყურეობა ამის თითქმის საშუალებას უკვე შემდეგ მოგვცემს. 200000 ვაქცინა იყო შეძენილი, 100000-ზე ოდნავ მეტი მოქალაქე უკვე აცრილია. Დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრმა რისკ ჯგუფების ვაქცინაცია სექტემბრის ბოლოს დაიწყო, 15 ნოემბრამდე კი მომსახურება ყველასთვის უფასო გახდა.